გაიხსნა საჩხერე ონის დამაკავშირებელი ახალი უმოკლესი გზა. Ახალი გზა საჩხერიდან იწყება, გაივლის სოფლებზე სარეკი, ქვემოხევი, უზუნთა, შქმერი, ბოყვა, კვაშხიეთი, ზუდალი და საბოლოოდ შეუერთდება ამბროლაური ონის გზას, რომელიც ქალაქ ამბროლაურიდან დაშორებულია 20 კილომეტრით, ხოლო ქალაქ ონიდან 5 კილომეტრით. საჩხერე ონის ახალი საავტომობილო გზით გადაადგილების მანძილი რაჭასთან დამაკავშირებელ ძველ გზასთან შედარებით 80 კილომეტრით, ხოლო დრო 1.5 საათით მცირდება. Ახალი გზით მგზავრობას 6 საათის ნაცვლად 4.5 საათი დასჭირდება. საჩხერე ონის ახალი გზის დიდი ნაწილი ფაქტობრივად დაუსახლებელ ტყიან ზონაში, მდინარე ხეორის ხეობაში გადის და ზღვის დონიდან 1000-1500 მეტრის სიმაღლეზე მდებარეობს. Ახალი გზის მშენებლობის პროექტი სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსდა და მისი ღირებულებამ 111 მილიონ ლარზე მეტი შეადგინა. მიულოცო პირველ რიგში ამ ხარის მოსახლეობას ამ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის გზის დასრულება. მოგესალმებით, რომ ეს არის 51 კილომეტრიანი ახალი გზა, როგორც ბატონო მინისტრმა გვიხსნა, ეს დაახლოებით 110 მილიონი ლარი. და რაც ყველაზე მთავარი არის, ამ გზით ისარგებს არამხოლოდ რაჭის მოსახლეობა, არამედ ტურისტები, როგორც ადგილობრივი, ასევე უცხოური ტურისტები. მინდა ასევე თქვა, რომ როგორც გვაღინიშნა, 3 საათში იქნება შესაძლებელი თბილისიდან რაჭაში ჩამოსვლა, რაც დამეთანხმებით, რომ არის ძალიან დიდი კომფორტი ჩვენი მოქალაქეებისთვის. და ჩვენ ამ პროექტებს ინტენსიურად გავაგრძელებთ და კიდევ მეტ ასე წარმატებულ პროექტს განვახორციელებთ ჩვენი მოსახლეობისთვის, ჩვენი ხალხისთვის. ასთანავე დღესვე გავრცელდა ინფორმაცია, რომ საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საავტომობილო გზების დეპარტამენტის მიერ გამოცხადებულ ტენდერში ზესტაფონი კიცხი ხარაგაულის გზით 21 კილომეტრიანი მონაკვეთის სრულ კაპიტალურ რეაბილიტაციას ითვალისწინებს. გამარჯვებული კომპანია ნიუროიდია. ზესტაფონი კიცხი ხარაგაულის გზის სამუშაოები 14 მილიონ 288 888 ლარი ჯდება.